Kurdeva, kurdi, sis khlita khortsin. Кличка какая? Никаких кличек нету, Занди меня звать, и все. И все знают, да? Кто должен знать, знает. Სანამ მე საქართველოს პრეზიდენტი ვარ, ქურდები საქართველოში ვეღარ გაიჯეჯილებენ. ქურდებს დავანგრევთ როგორც კლას და ვეღარასოდეს ვეღარ აღორძინებთ. ამოძირკვა ბოლომდე თავის ფესვებიდან. ამოდენ 10 წლებით და შეიძლება 100 წლებით საქართველოში იყო ქურდული ტრადიციები და ქურდული ტრადიციები იყო გაბატონებული საზოგადოების ყველა ფენაში. დაწყებული ქუჩიდან, სახელმწიფო სამსახურებში, ციხეებში და თვით სამართალდაცვით ორგანოებშიც კი. ქურდული კანონები და ქურდული ტრადიციები იყო ჩვეულებრივ კანონებისთან ერთად მოქმედებდა და განსაზღვრავდა ჩვენი ცხოვრების წესს. საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც კანონური ქურდობა ისჯება. ადამიანები, რომლებიც ახორციელებდნენ გამოძალვას, საქმეების გარჩევას, ეგრეთ წოდებული ოფშიაკების შეგროვებას და სხვა მსგავსი უკანონო ქმედებას, დღეს მოქმედი კანონის შესაბამისად ისინი ისჯებიან. კანონიერი ქურდი შეექმნა სახელმწიფომ. წინა საუკუნეში კომუნისტურ მართველობას ჭირდებოდა პიროვნება, რომელიც გააკონტროლებდა საზოგადოებას როგორც ქუჩაში, ისევე ციხეში. ვინ არის კანონიერი ქურდი? კანონიერი ქურდი არის ლიდერი კრიმინალური სამყაროს, რომელიც ტოტალურად აკონტროლებს კრიმინალურ სამყაროს. კერძოდ, მის ფუნქციებში შედის ყველანაირი დანაშაულის კონტროლი, ზედამხედველობა, საქმეების გარჩევა და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება არის ეგრეთ წოდებული საერთო სოფშაკის დაგროვება და მისი კონტროლი. ქურდი თავის ძალაუფლებას ახორციელებს ციხეში, იმიტომ რომ მოგესენებათ, ძირითადი მასა კრიმინალების იმყოფებიან ციხეებში. წინა პერიოდში, ასე ვთქვათ, ციხის ადმინისტრაციას აწყობდა ის, რომ ქურდებს ეკონტროლებინათ პატიმრები. აქედან გამომდინარე, ქურდს ჰქონდა გარკვეული პრივილეგიები ადმინისტრაციისაგან. ქურდი ციხეს ადმინისტრაციასთან ერთად აკონტროლებდა. იმ პერიოდში, როდესაც პატიმრები ციხეში ბალანდას ჭამდნენ, კანონიერი ქურდები შამპანურს სვავდნენ და ხიზილალას მიირთმევდნენ და თავისუფალ დროს ქურდულ გარჩევებსაც აწარმოებდნენ ციხეში. ბოლო პერიოდის ნათელი მაგალითია ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის წრიპას, ქურაზბედიანის გასეირნება ჭრელ აბანოებში. წრიპა მიდის აბანოებში, მას აცილებს ბადრაგები, თავისთავად აქედან გამომდინარე უკვე ნათელი ხდება, რომ ამის საქმის ყურში არის თვითონ ადმინისტრაცია. ეს ოპერატიული ინფორმაცია შემოდის ჩემთან, ეგრევე ვაკეთებთ, გეგმავთ ღონისძიება და შევდივართ აბანოში და შეგიხვდება ესეთი სცენა.
წრიპა და ვიღას მოვიტი ადამიანი ბასეინში ჩუპალაობდა და მათ კიდენ ვიცავს ორი პატრაკის თანამშრომელი. მათემა სადეს წინააღმდეგობის მიგაწევა იქ ადგილზე ჩვენ ისინი ავიყვანეთ ისეთ განვაიარაგეთ და ოთხივე იქნა ჩვენს მიერ დაკავებული. დავით კურაზბედიანი, იგივე ტრიპა, დაბადებული 1913 წლის 17 ნოემბერს. კანონიერ ქურდად მოინათლა 2001 წელს. ჯიმშერ გუგავას, ჯიმშერას მიერ. ნასამართლებია 1993-97-2001-2004 წლებში ადამიანის თავისუფლების უკანონო შეზღუდვა, ძალადობის გამოყენებით, ნარკოტიკული საშუალებების დამზადება, შეძენა, გადაგზავნა დიდი ოდენობით. მიმალვის დროს სარგებლობდა ყალბი პასპორტით, დავით ონიანის სახელზე. იყო სვანური კრიმინალური დაჯგუფების წევრი. 1996 წელს ბათუმში კანონიერი კურდის გიორგი ჩხაიძის მკვლელი თემურ დიასამიძე მოკლა. ყოველივე ამის შემდეგ იცლება ადმინისტრაცია, ციხეებში მყარდება წესრიგი, რომელიც უნდა იყოს ციხეში. ახალი ადმინისტრაციის პირობებში ჩვენაც გავაკეთეთ ეს იყო, რომ აბსოლუტურად ყველა, ვინც კი ოდნავ მაინც საფუძვლიანი ეჭი არსებობდა, რომ კავშირში იყო ამ კრიმინალურ ავტორიტეტებთან, კანონიერ ქურდებთან, ფინანსურ გარიგებებში, სხვა სახის ურთიერთობებში, ყველა ადმინისტრაციის თანამშრომელს, ციხის დირექტორებს ყველას დავატოვებდნენ თანამდებობა. ამით დაიწყო და შემდგომი ეტაპი უკვე, რაც ამას ეგრევე ძალიან მალე მოყვა, ეს იყო კანონიერ ქურდების ცალკე დამოუკიდებელ დაწესებულებაში იზოლირება. იმიტომ რომ წლების განმავლობაში თქვენ როგორც ისეთ ქურდებს ჰქონდათ იმის საშუალება, რომ იქ სადაც იხდიდნენ საშალს, ფორმალურად იხდიდნენ ამ საშალს, მათ შეეძლოთ დაწესებულების დატოვება, გარეთ გასვლა, შეეძლოთ შიგნით სტუმრების მიღება და იქ კეიფების მოწყობა, გარჩევების მოწყობა. ამიტომ ჩვენ უბრალოდ ავიღეთ და ძალიან მარტივი რაღაცა გავაკეთეთ. ყველა ეს კრიმინალური ავტორიტეტი ერთ ციხეში შევიყვანეთ და უბრალოდ სული ამ თვითონ მშველობით ჩავკეტეთ კარები. ქურდებს ეცვლებათ ეგრეთ წოდებული მათი პალაჟენია, კერძოდ ეკეტებათ საკმის კარები, ერთმეულად მობილურები და გარკვეული შეზღუდვები აქვთ როგორც ყველა პატიმარს. ამის შემდეგ ეს მდგომარეობა ქურდებისთვის არის მიუღებელი და ხდება ცნობილი, რომ იგეგმება ბუნტი. იგეგმება ბუნტი, ბუნტ ჭირდება ხელმძღვანელი, ლიდერი და ბუნტის ხელმძღვანელად გვევლინება ჩვენთვის უკვე კარგად ცნობილი პიროვნება, კანონიერი ქურდი ტარიელ ფოცხვერია, ეგრეთ წოდებული ტარასა. ტარიელ ფოცხვერია, ტარასა. დაბადებული 1959 წლის 12 ოქტომბერს. კანონიერ ქურდად 1995 წელს ქუთაისის ციხეში მოინათლა. ნასამართლებია 6 ჯერ სხვისი ქონების ქურდობისთვის. მიმალვისას სარგებლობდა ყალბი პასპორტით დავით ასათიანის სახელზე. ესეც ერთ-ერთი კანონიერი ქურდი, საკმაოდ ავტორიტეტული და გავლენიანი ქურდი და მასთან შეძლეს დაკავშირება უკვე სისტემაში ციხეებში დარჩენილ სხვადასხვა ლოკალურმა ავტორიტეტებმა, პატარ-პატარა მაყურებლებმა, რომლებიც პატრონს ეძებდნენ და ეს პატრონი ქვეყნის ტერიტორიაზე ვერ იპოვეს, იმიტომ რომ ვერ მიეწოდებოდა ხმა. ის მობილური საშუალებებით ახერხებს და უკავშირდება სხვადასხვა საპყრობილეში მყოფ ეგრეთ წოდებულ მაყურებლებს. აუკნათო, რა უთ, რა უთხრა. ყველა თუ ურეკე მაგეს მოუთხან დედის მოდელი რა რაკნა. თქვენ დირეკა ვენტე და მოუთხან მაგის. ხო, აი რა უნდა ქნა, რა უნდა ქნა და პატეცკა. მოითხოვს, რომ რადიკალურად მიიღონ ზომები, რათა ის მდგომარეობა, რომლებიც ანტიქურდულად არის მათთვის მიღებული, გამოსწორდეს, კერძოდ აიწიოს ბუნტი და მაქსიმალურად ეცადნონ, რომ ეს ბუნტი გავიდეს ციხის გარეთ. მასიური ალეულობები იყო თითქმის ყველა ციხეში, პრაქტიკულად აბსოლუტურად ყველა ციხეში, მაგრამ როგორც ვთქვი, განსაკუთრებული სახე ამან მიიღო მეხუთე საპყრობილეში. პირველი მოტივი რაც იყო, მოგყვანეთ ქურდი ციხეში, მეხუთე საპყრობილეში დაგვიბრუნეთ ჩვენი ქურდები და დამთავრდება ყველაფერი. თუნდაც იყო სულიად აბსურდული მოთხოვა. ბუნტის სქემა საქართველოს ციხეებში ასეთია. ტუბერკულოზის დაავადებულ პატიმართა დაწესებულების ეგრეთ წოდებული მაყურებელი გეგი გურჩიანი, ასევე რუსთავის დაწესებულების მაყურებლები ქოჩა გუჯეჯიანი, ზვიად სახარაიძე და სხვა დაწესებულების მაყურებლები შემდგომში ჩაერთნენ სატელეფონო იპორიაში და ცდილობდნენ თავენ დაწესებულებაში ყოფილი პატიმრების აყოლიებას. ესე იგი ოთხივე სართული ციხის ეკავათ პატიმრებს და წევდნენ ძალიან სერიოზულ წინააღმდეგობას, გისოსები იყო მთლიანად მოხსნილი, ამიტომ ცეცხლი ეკიდა ყველა რაც საგანს აჩილებოდა, მოკიდებოდა ცეცხლი და ცვიოდა ძის და წინააღმდეგობას უქმნიდნენ იმ სპეცდანიშნულების რაზმის წევრებს, რომელსაც უნდა შეხვდება პირველ სართულზე. ამიტომ ესე იგი დაიწყო დიერიში. ჩახრეგილი იყო სერიოზულად პირველი სართული, ეყარა საკნის კარებები, ლოგინები და სხვა მძიმე საგნები, აგრეთვე მიერთებული იყო დენი და წყალზე მოდან ასხამდნენ წყალს უფრო მეტი გამტარენობა რომ ქონოდა დენს.
ციხეში შიგნიდან ისროდა სროლის ხმებიც, პატიმრები იყვნენ შეარაღებულები და მესამე სართულის შეღწევი რო დავიწყე, რამოდენიმე გასროლა იყო სპეციალისტების ტრანსპორტის მიმართულებით. იყო გამოყენებული სპეციალური საშუალებები, შუბგერითი ხუმბარები, რომელიც გამოყავს ხობრიდან როები პიროვნება და ის არაქმედით უნარიანი ხდება რა. შევახციეთ მესამე სართულში და რამოდენიმე წუთში პრეზიდენტშვილი რაზმა დაიკავა ოთხივე სართული და ბუნდი ციხეში სამცხრალი იყო. თითქმის დილამდე გვეჭირა ჩვენ ეს პერიმეტრი, გადაკეტილი ქონდა მთლიან ციხის მიმდებარე ტერიტორია. უკვე დილისთვის ციხეში ჩამცხრალი იყო ბუნტი და ამღელვარებამ უკვე ქუჩაში გადმოინაცვლა. იქ ხო პატიმელთა ახლობლებიდან ათისავები უკვე აწვებოდნენ ციხის კარებს. იქცეოდნენ ძალიან აგრესიულად. იყო ბევრი ბოთლების როლა, ქვების როლა. რამდენიმე პიროვნება იყო ჩვენს მიერ დაკავებული ადმინისტრაციული წესით და შემდეგ გადაყვანილი სასამართლოში. და სისტემატიურად ყოველთვის ცდილობდნენ ქუჩის გადაკეტვას. რათა ამით უნდათ რაღაც მასიური არეულობის ფონი შეექმნათ ციხის მიმდებარედ. საღამოს უკვე მთლიანად კონტროლს ექვემდებარებოდა სიტუაცია უკვე გარეთაც. მერტი, ჩემი თხოვნა არის ესა, რომ კანონიორი ქურდი უნდა იყოს ზონაშიც და ციხეშიც. ჩვენ გაგვაჩნდა გარკვეული მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებდა ტარიელ ფოცხვერიას უშუალო მონაწილეობას და ხელმძღვანელობას და იგეგმება ოპერაცია, რათა ტარას ფოცხვერია მიეცეს პასუხისგებლობაში და დგინდება ძებნელის ადგილსამყოფელი. იგი ხშირად იცვლიდა თავშესაფარს და იმ პერიოდისთვის იმყოფებოდა ქალაქ იალტის ტერიტორიაზე. ჩვენ მივაწოდეთ ეს მონაცემები უკრაინელ კოლეგებს. Он разыскивался по охранительным органам Грузии. При задержании у него был обнаружен паспорт гражданина Украины. В настоящее время проверяется законность получения этого паспорта, а также возможность экстрадиции его за пределы Украины. უკრაინაში იგი ცდილობდა თავის დანაშაულებრივი საქმიანობის გაგრძელებას, კერძოდ ცდილობდა სპორტულ ტრანსფერებში კანონიერი ქურდების ინტერესების გატარებას და სპორტსმენების ყიდვა გაყიდვის ოპერაციებში მონაწილეობას. არასა უშუალოდ ხელმძღვანელობდა ამ ოპერაციას და ბუნს გამოთვა პრეტენზია, რომ ის ხმა, რომელიც გააჩნია სამართალ დამცავ ორგანოებს, არ არის მისი. მენი აზრი გვაინტერესებს კურდები. ის მომიატეკით, აკევით მაგენის დედამოსა და იქნება აკეთ ნაფოზრები მე. ხო, გასაგებია, გასაგებია ტარას. ისევო გამაგრდენ რო და გარედან მოსეული ხავს ხალხი. ის რო, ის შემოგვიგე. საექსპერტო კრიმინალისტიკური მთავარი სამართველოს ფონოსკოპიური კვლევის განყოფილებაში სამი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა ხმის მიხედვით პიროვნების იდენტიფიცირებაზე. შედარებული იქნა სატელეფონო და ფარული კამერით გადაღებული ჩანაწერები. კვლევის შედეგად დადგინდა, ხმები ერთმანეთს იდენტურია და ეკუთვნის მოქალაქე ტარიელ ფოცხვერიას. იყო პერიოდი, როდესაც ქურდები ციხეში ყოფნისას ახერხებდნენ იმ კრიმინალების კონტროლს, რომლებიც არ იმყოფებოდნენ ციხეში. მათ საზოგადოების ყველა ფენაზე მიუწვდებოდათ ხელი. იყო გარჩევები, იყო ქურდებთან პიროვნებების ციხეში მიყვანა, ეგრეთ წოდებულ სვიდალკებზე, სატელეფონო გარჩევები, დავალებების მიცემა, ოფშიაკის რეგულირება. ამ ოფშიაკს ყველა პატიმარი იხდიდა. ჰქონდათ ლუქსის ტიპის კამერები, საკაბელო ტელევიზია, კონფერენს ტელეფონი, ერთის სიტყვით მათ ადმინისტრაციასთან პრობლემა არ ჰქონდათ და ქურც ყველა პირობა ჰქონდა ციხეში, რათა ციხედან ეკონტროლებინა საზოგადოება. ამის ნათელი მაგალითი არის კანონიერი ქურდი ზვიად პაპიაშვილი, რომელიც უკვე ხანძლივი პერიოდის განმავლობაში ზის ციხეში. ზვიად პაპიაშვილი იგივე ზვიადა, დაბადებული 1978 წლის 30 ოქტომბერს. ქურდად მეხუთე საპროვილეში მოინათლა. ნასამართლები მრავალჯერ სხვისი ქონების ქურდობისთვის და ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაცემისთვის. იგი წლების განმავლობაში იყო ეგრეთ წოდებული ლოტკინური დაჯგუფების ლიდერი, კრიმინალური ავტორიტეტი. იგი სისტემატურად თავის ჯგუფის წევრებთან ერთად ახდენდა მოქალაქეების დაყაჩაღებას, დაშინებას, დარეკეტებას, ფულის გამოძალვას, აგრეთვე მოპარული მანქანების უკან დაბრუნებას გარკვეული თანხის საფასურად. ერთ-ერთი ასეთი ყაჩაღური თავდასხმის დროს ერთ-ერთ ოჯახზე მოხდა შეტაკება პოლიციასთან, რა დროსაც მისი ერთ-ერთი თანამზრახველი ლიკვიდირებული იქნა, ხოლო თვითონ იქნა დაჭრილი. მოხდა მისი დაკავება და უკვე შესახლება ციხეში.
ესი 1000 თავის სამი აგოინი ამის მერე უკვე იწყება მისი კარიერა ეგრეთ წოდებული როგორც კანონიერი ქურდის იგი ციხეში მოინათლა და გახდა კანონიერი ქურდი ციხიდან უკვე ტელეფონების და თავისი ჯგუფის წევრების რომლებიც გარეთ იყვნენ დარჩენილი მეშვეობით ეწეოდა ანალოგიურ ქმედებებს ზვიას ახლა მომისმენ აგერ მოვიდა მე და ჯემალა ვლაპარაკობ თუ დამემტკიცეს რომ მე ვალი მაქო მე ჯარიმასაც გადავხდი ზემოდან ეს სამი სული ეუბნება თავის აჩივიდეცებით მაგის დედა მოვთხან და ეხლა ჩვენ უნდა გადაუწყვიტოთ მან ხო და შენ თვითონ დაელაპარაკე რა ერთი წუთიდან მემალ შენ კი მაგრამ რო გეძახში და რო გიბარეთ რატო არ მოდიხან ერთი ვინ დამიბარე ერთი ზია აგერ თემური შენ შემოგიბლე მომისმინე ერთი სამი და აგერ არის მანდარი თემურა აგერ ვარ მე მაო და ჩვენ გადავწყვიტავ ჩვენ გაქვს თუ არა გადასახდელი გამიგე საქმე გვემოლიობ შემდეგში რუსეთში მოვაწერეთ ქართულ ბიზნესმენს შეექმნა ფინანსური პრობლემები თავის ბიზნეს პარტნიორებთან, რომლებმაც საქმის გარჩევის მიზნით საქმეში ჩართეს კანონიერი ქურდი ჩერმენა, რომელმაც აღნიშნულ ბიზნესმენს დააკისრა 59000 ამერიკული დოლარის გადახდა. მას აღნიშნული თანხა რუსეთში არ გადაუხდია, თბილისში მას უკავშირდება პატრონობაში ყოფილი კანონიერი ქურდი ზვიად პაპიაშვილი, რომელიც კატეგორიით მომით მოითხოვს მისგან აღნიშნული თანხის გადახდას. აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ მასზე ზეწოისა და მისი ოჯახის დაშინების მიზნით ღამის საათებში მის საცხოვრებელ ეზოში ხდება ხელკუმბალის აფეთქებაც. აღნიშნულის შემდეგ საქმეში ზვიად პაპიაშვილის მითითებით ერთვება დანაშაულების სამყაროს კიდევ ერთი წარმომადგენელი თემურ ქურდიანი. ხდება ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა. მე ვარ თემურა ქურდიანი. პროსტა მთხოვეს, იციან მე ვარ გარეთ, მე ამ საქმეს ვარეგულე, მე მთხოვეს და მე ვიცი რა მოხდება და როგორ მოხდება, ჯემო. ბედურება არ მოხდეს, ჯემო. გიხსნი რა, რა წესია? ჯემალ და ხოხედა გლის კანონი მოქმედებს, თო. ფულის გულისის ყველა ყველაფერს აკეთებს, თო. მე მილიარდები შეונה შემელი, 98, 99, 15, 16 წელს დასაწყისი ჩვენი იყო მთელი ქალაქიც და საქართველოს. მანეთი არ მიშე, ისე წავედი პაპექსია 200 დოლარი, ჯემა. რიზი გულისის. დავეტაკე კვირაიას, დავეკეტაკე ბალუაშვილს, დავეკეტაკე ფოჩხოს, პირველ პირებს. ისე რაც დავეტაკე, ძი ხალხის გულისის, რომ ბიჭო, ნუ წეწევთ ამ ხალხს, თო. ხალხი ისე წადი რა გაწეწები შეცა აქ. ნუ წეწა დამპირდნენ დედას მოგიწყნავ ჩვენი დრო მო. ეგრეთ გამიკეთეს. ერთი კაცი ჩელიაბინსკში იძახის ვალიაკ. მეორე ხალხი ერთი მხრის არის მოსკოვში თან ორნი იძახიან ვალიაკ და მესამე მხარე რომელიც ყველაზე მთავარია იმ იმისი აქ ქარდავას ხალხი. შენ ოღონდ გაიწე და 10000 პადაგრევ გაჩუქე. თუ დამიმტკიცეთ, მე რამა ფეთქობ და თუ არა ისე რომ აფეთქებს იცოდეს. არა მაქო ვალი და მოუკლა აი. თულში არ ვიხდიო? თუ გადასახდელი თუ არი მაქო ძმაო, კიდე პლუს თავსაც დავიჯერე მაქო. აზექით ხო და სანამ თქო, დამე გადაწყვეტ ხო? 1 მოვიდა აზეთ ხო? 20000 დოლარი თქო? რამდენი? 20 20 ხო? გადაახვიეთ ხო? ნუ ის ნიჭებს რაღაცა გაუსწოროთ ხო? მოპოვებული იქნა საკმაისი მტკიცებულებები, რის საფუძველზეც თბილისის ერთ-ერთ რეზონანსში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს ხდება თემურ ქურდიანის დაკავება. ზუსტად პაპიაშვილის საქმეს მოყვა, რამდენიმე ხნის წინ ლოტკინისთაზე ჩატარებული ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია, რადგანაც დაკავებული იყვნენ ეგრეთ წოდებული ლოტკინის საძმოს წევრები, ნიკო ზლატარია ზედმეტსახელად ლატარა, დავით ყანჩელაშვილი ზედმეტსახელად ჩეჩენა და ჯემა ფეროიანი ზედმეტსახელად ჯეკო. ასევე ზებნაში იმყოფებიან ამჟამად გოცირიძე გოჩა და ბეკაური ზურაბი. ზუსტად ეს იყო ის ხალხი, რომელიც პაპიაშვილის მითითებს ასრულებდა, სისტემატიურად არეკეტებდა ქალაქის მოსახლეობას. თან აქტიური ურთიერთობა გამართა საჩელასულების დაწესებულებაში ყოფილი ეგრეთ წოდებული კანონიერ ქურდთან. ზუსტად პაპიაშვილთან და ქურდული სამყაროს სხვა ავტორიტეტებთან. ამ სამყაროს აქტიური წევრობა არის ისეთივე დასჯადი ქმედება, როგორც თვითონ კანონიერი ქურდობა და არც ერთ პიროვნებას, ვინც ამ სამყაროში აქტიურად მოღვაწეობს, არანაირი პერსპექტივა საქართველოსი არ აქვს. მსგავსი სახის გამოძალვა თავისთავად გარკვეული პერიოდის წინ არსებობდა და ამ საქმიანობაში იყვნენ ჩართული არა მარტო კანონიერი ქურდები. კრიმინალური ავტორიტეტი ის კანონიერი ქურდი არ არის, ქარსელაძე, ზედმეტსახელად კალატოზა, იყო ცნობილი ამით, რომ გარკვეულ გარჩევებში ღებულობდა მონაწილეობას და გარკვეულ, ასე ვთქვათ, ანაზღაურებებს იღებდა აქედან. დავით ქარსელაძე იგივე კალატოზა. ეს არის პიროვნება, რომელიც საკმაოდ ცნობილია ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროში, შავ სამყაროში.
იგი ყოველთვის მოიაზრებოდა მათი ესე ვთქვა უფშიაკის შემსებად. ის იყო ერთადერთი პიროვნება, რომელსაც ბევრისგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, უფრო მეტი თანხა შექონდა მათ უფშიაკში. აი ამ სქემაზე ნათლად ჩანს აი ყველა ის კავშირი, რომელთან მეშვეობითაც ის ანხორციელებდა მის ნებისმიერ შავმბნელ გაზრახვას. ეს იყო ფულის გამოძალვა, გატაცება, თუ სხვა რაიმე დანაშაული. დავით კარცელაძე დაკავებული იქნა 2004 წელს, წესასწორი არაგზა ფეთქებადი ნივთიერების უკანონო შეზენა შენახვა ტარებისათვის. მაგრამ რამდენასაც პარადოქსულად არ უნდა მოგეჩვენოთ თქვენ, მაშინდელმა საჯელახსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელობამ გაითვალისწინა ბჭყალებში, რა თქმა უნდა, დავით კარცელაძის სანიმუშო ყოფა ქცევა პატიმრობის პერიოდში და იგი გათავისუფლებული იქნა ვადაზე ადრე. ეს იყო 2005 წლის 28 ივნისს, როდესაც ერთ-ერთ ბერძენ ბიზნესმენს ვილი იორდანოს, რომელიც დაკავებული იყო ავტომანქანების ბიზნესით, დაუკავშირდნენ სპორტულ სამყაროში საკმაოდ ცნობილი პირები. ესენი არიან ძმები დავითაშვილები და მსოფლიო ჩემპიონი გიორგი რევაზაშვილი, მეტსახელად ჯღანა. რა თქმა უნდა, ეს ჯგუფი მოქმედებდა დავით კარცელაძის დაგონებით და მისი ხელმძღვანელობით და მათ სადეს ვილი იორდანოზე გამოეძლეთ 8000 აშშ დოლარი. რა, რაზე ვიხდი, აზე არა ვარ. რამდენიც შევკრიბე, მე ამჯერად 2000-მდე მაქაც. როცა ჩვენი გადასახლებია 8000-ში 30 გადამეხდი. არასო გამოარჩიე გადაწავილი და კილოში მოიტანე ვერ სანამ ნახე ლაზა და მისი დამქაშები და მისი გვერდში მდგომები მიდიოდნენ ამ ხალხთან და აი ამ ქურდული ოფშიაკის შესავსებად ისევ მათი ვენით რო ვილაპარაკოთ აწერდნენ თანხას და მე ამას ამ თანხას აგზავნებდნენ ციხე კოლონიებში. ვიცა, ალე. ო, ვიღაცა არის მატნელი, გუთო ოთარა შენ აზე ხარ? მე ჯარ. როგორ არ ვიცი გასვით. 20000 დოლარია გადასახლელი ჩვენთან ძმო, ნახევარი ჩვენია მე და შენ. ჩვენ გაგვაჩნდა საკმარისი მტკიცებულებები, სატელეფონო მოსმენები, სადაც ნათლად ჩანს, რომ არავითარი გარჩევა არ არის, არავითარი ვალი არ არის, ეს არის ელემენტარული გამოძალვა, იმიტომ რომ იქ არის მომენტები, როდესაც ამათ ერთმანეთში საუბარში უკვე გამოძალულ ფულს ინაწილებენ ერთმანეთში და იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე ხდება ამ პიროვნებების დაკავება. ჩვეულებრივ ამბებ, კანონის ამბებ, სასამართლომ მიუსაჯა ორთვიანი წინასწარი პატიმრობა ამ პიროვნებას. როგორც ყოველთვის კრიმინალურმა სამყარომ ეცადა ამ ვითარების გამოყენება. სასამართლოდან მოვლენები გადმოდის ქუჩაზე. კერძოდ, მოჭიდავეებს ყავს თავისი მომხრეები, რომლებიც არიან უკმაყოფილო. კრიმინალები თავის მომხრეებს უკავშირდებიან და აიძულებენ, რომ გამოვიდნენ ქუჩაში. ოპოზიცია აკვირდება ვითარებას და თავისთავად ისარგებლა მომენტი და ისიც გამოვიდა ქუჩაში. ხდება რუსთაველის ქუჩის პარალიზირება და გადაკეტვა. მომარეობამ პიკს მიაღწია უკვე საღამოს გვიან ღამით, როდესაც უკვე რეგიონებიდანაც ჩამოვიდნენ სხვადასხვა მოჭიდავეები და სპორტსმენები და ამან უკვე ქაოსური ხასიათი მიიღო. რამდენიმე ასეული ადამიანი შეიკრიფა უკვე მთლიანად გადაკეტილი ქონდათ რუსთაველის გამზირი და უკვე შეიქმნა ასე უმართავი სიტუაცია. მოდიში მოიხარო, ამ დროს უკვე საჭირო იყო გარკვეული გეგმის დასახვა და ჩვენ სამინისტროს სხვა დანაყოფებთან ერთად შევმუშავეთ გეგმა, ანუ პოლიციის საპატრულო მანქანების კორდონებით და ფეხოსანი პოლიციელებით შევედით შუაში, გავწიეთ ეს კორდონები გარშემო და ამით მოახდინეთ გზის გახსნა და უკვე წესრიგის აღდგენა, მოძრაობის აღდგენა.
ძალიან აგრესიულად იქცეოდნენ, თითქმის ყველანი იყვნენ ათლეტური აღნაგობის, გვიწევდნენ დიდ წინააღმდეგობას და იყო ფების, ბოთლების როლა, საჭირო გახდა რამდენიმე პიროვნების დაკავება. მთელი ღამის განმავლობაში უკვე აღდგენილი ჰქონდა ჩვენ მოძრაობა რუსთავზე მთლიანად და კორდონების მეშვეობით, ანუ შენარჩუნებული ჰქონდა სიტუაცია. და უკვე საზოგადოებრივი წესრიგიც აღდგენილი იქნა და მთლიანად კონტროლს ექვემდებარებოდა. გადის დრო, იცვლება ყველაფერი და თავისთავად იცვლება გარკვეული წესები ქურდულ სამყაროში. კერძოდ ხდება გარკვეული ქურდების ტრანსფორმირება უფრო ახალ ფორმაში. ზაქარია კალაშოვი, იგივე კნიაზი, მალადოი, დაბადებულია 1953 წლის 20 მარტს. კანონიერ ქურდად მოინათლა აივას აბდოიანის ჭიპიას მიერ. ნასამართლებია ხუთჯერ ცხვისი ქონების ქურდობისთვის. 90-იან წლებში კანონიერმა ქურდმა შაქრო კალაშოვმა მოახდინა თავისი დანაშაულებრივი გზით მოპოვებული თანხების კონცენტრაცია, რომელიც ჩადო აი ამ სახლში და დაიმკვიდრა ქურდულ სამყაროში ეგრეთ წოდებული ოფშაგის შემკრების ყულაბის სახელი, რომელშიც ერთიანდებოდა ამ დანაშაულებრივი გზით მოპოვებული თანხები და წარმოადგენდა ქურდული სინდიკატის მართველ რგოლს. მან თავისი გავლენა საქართველოდან გადაიტანა რუსეთის ტერიტორიაზე, სადაც აკონტროლებდა ბანდიტურ დაჯგუფებას სონცევოს სახელით ცნობილს და ასევე კაზინო კრისტალს. ამის შემდეგ მისი გავლენა უკვე ვრცელდება დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. მან თავისი კაპიტალის დაბანდება მოახდინა ესპანეთში, სადაც პრაქტიკულად ახდენდა დანაშაულებრივი გზით მოპოვებული თანხების გათეთრებას. იმ პერიოდში, როცა იმყოფებოდა რუსეთის ტერიტორიაზე, მის უსაფრთხოებას უზრუნველყოფდა და მას იცავდნენ რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახურის თანამშრომლები. ესპანელების მიერ შაქრო კალაშოვი დასმული იქნა წითელ ცირკულარზე და მასზე გამოცხადდა ძებნა მას მერე, რაც მან თვითფრინავით დატოვა რუსეთის ტერიტორია და მიემართებოდა დუბაიში. იგი დაკავებული იქნა დუბაის ტერიტორიაზე, ხოლო შემდგომში გადაეცა ესპანელ სამართალდამცავ. ეს არის შაქრო კალაშოვის ეგრეთ წოდებული სამუშაო კაბინეტი, არის მოწყობილი განსაკუთრებული თავდაცვის სისტემებით, როგორც მინები არის დაჯავშნული, ისე შემოსასვლელი კარები, და თუ თავდასხმა მოხდებოდა და განსაკუთრებული რამე ინციდენტი შეიქმნებოდა, ოთახი იკეტებოდა ავტომატურად და პრაქტიკულად წარმოადგენდა ბაროკამერას და შაქრო კალაშოვი შეძლებდა კიბით ზევით მეორე სართულზე ასვლას, საიდანაც უკვე ვერტფრენით დატოვებდა სახლის ტერიტორიას. ამავე რიცხვ მიეკუთვნება კიდე ერთი ცნობილი კანონიერი ქურდი, ცნობილი ბჭყალებში, ტარიელ ონიანი, რომელმაც კალაშოვთან ერთად შეძლო იმავე საფეხურზე ასულიყო, ესე იგი ეგრეთ წოდებული ქურდები, რომლებიც გარდაიქმნენ მაფიოზებად. იმავე ესპანეთში მის მიმართ აღზრულია სისხლის სამართლის საქმე. დღესდღეობით ტარიელ ონიანი იმყოფება ამ წუთისთვის ინტერპოლის ზებნაზე. შეძლო ონიანმა ესპანეთიდან გაქცეულიყო, ასე ვთქვა, და დღეს თავს აფარებს რუსეთის ფედერაციაში. იმ ქვეყნებში, იგივე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, განსაკუთრებით რუსეთში, კანონიერ ქურდები კომფორტულად თავს გრძნობენ მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, რომ მათ აქვთ კავშირები როგორც პოლიტიკურ, ასე სამართლებრივი ორგანოების ხელმძღვანელებთან და მათთან ერთად აკეთებენ ან ბიზნეს, მათთან ერთად ეწევიან უკანონო საქმიანობას. შეუძლებელია ვერც ერთი ნაცი კანონი ქურდი ვერ განახორციელებს თავისუფლად საკუთარ საქმიანობას, თუ ეს შეთანხმებული არ იყოს სამართალდაცვით ორგანოებთან. და საქართველოში წლების განმავლობაში ქურდებს უფრო იყენებდნენ პოლიციელები, უფრო იყენებდნენ პოლიტიკოსები, უფრო იყენებდნენ სხვადასხვა თანამდებობის პირები, ვიდრე პირიქით, და სწორედ კანონიერი ქურდების, ანუ ქურდულის ტრადიციების დანერგვა, ეს იყო შეთანხმებული კრიმინალურ სამყაროსა და პოლიტიკურ ან სამართალდაცვით ორგანოების მიერ, რათა კანონიერ ქურდებს, მოხელებს ერთად ეკეთებინათ ფული. რა ხდება ეხლა? ესე იგი, ყავს კანონიერ ქურდები მეშვიდე საყობილეში, რომელიც არიან იზოლირებული, მეორე ეგრეთ წოდებული კასტა მაფიოზე ქურდების, რომლების ერთი იმალება და მეორე ესპანეთშია, და სად არის დანარჩენი მასა ქურდების? ჩდება ესეთი კითხვა. პასუხი ნათელია. სხვადასხვა საშუალებებით, გვარების და საბუთების გაყალბებით, მათ შეძლეს საქართველოს ტერიტორიის დატოვება, გაქცევა, და დღესდღეობით ძალიან დიდი ჯგუფი კანონიერი ქურდების იმყოფება დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. მაგალითად მინდა მოგიყვანოთ ბოლო
მოვლენები, რომლებიც იყო დაკავშირებული კანონიერ ქურთან, ზედმეტსახელად გლეხოვიჩთან, მახარობლიძე, რომელმაც ავსტრიაში ყოფნის პერიოდში შეძლო შეექმნა მძლავრი კრიმინალური დაჯგუფება ქსელი, რომელიც თავისთავად კრიმინალს შადიოდნენ ავსტრიის ტერიტორიაზე. Да ეს მაჩვენებელი არაერთხელ იყო ტელევიზიით გადმოცემული და გაშუქებული, რომ 2000-მდე ქართველი არის დაკავებული და დღეს სასჯელს იხრის ავსტრიის საპყრობილეში და ჩვენთვის სამწუხარო ძირითადად ქურდობით იყვნენ დაკავებულები. ვინ იყო ამათი ხელმძღვანელი? ამათი ხელმძღვანელი უშუალო მართველი და ლიდერი იყო გლეხოვიჩი. ზალ მახარობლიძე, იგივე გლეხოვიჩი. დაბადებული 1965 წლის 18 მარტს. ქურდად 1990 წელს მოინათლა. დარიელ ონიანის, თემურ ნემსიწვერიძის და ავთანდილ კობეშავიძის მიერ. გასამართლებულია 1991-2002 წლებში. პოლიციელისათვის წინააღმდეგობის გაწევა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო დაღება. ჩვენმა კოლეგებმა ჩაატარეს დაკავება, ჩართული იყო სპეცდანიშნულების რაზმი კობრაც, იმიტომ რომ ამას იყენებენ განსაკუთრებულ შემთხვევაში, როცა ასე ვთქვათ, დასაკავებელი ობიექტი არის განსაკუთრებულად საშიში. საალ მახარობლიძის ბინის ჩხრეკისას ამოღებული იქნა საქმისთვის მნიშვნელოვანი დეტალები, რომლებიც მოიცავდა მის მიერ და მისი სინდიკატის მიერ დასავლეთ ევროპაში მცხოვრები მოქალაქეებისგან, მათ შორის მსხვილი ბიზნესმენებისგან ამოღებული თანხების რაოდენობას, პერიოდულობას, რა პერიოდით იყო ეს თანხები გამოძალული. ამ ფაქტს ჰქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება ავსტრიის პრესაში და ტელევიზიითაც. ერთ-ერთ გაზეთში, კერძოდ ერთ-ერთ ავსტრიის გაზეთში ასეთი სიტყვებიც იყო მოყვანილი. როცა საქართველოში პოლიტიკის შედეგად და სამართალდამცავ ორგანოების შედეგად, მუშაობის შედეგად კანონიერ ქურდებს ფეხვეშ მიწა ეწვის, ისინი მორბიან ევროპაში. ამიტომ ჩვენს უცხოელ კოლეგებთან განსაკუთრებით ეს ეხება აღმოსავლეთ ევროპის და ევროპის ქვეყნებს, როგორიც არის უკრაინა, ავსტრია, საფრანგეთი, ესპანეთი, ძალიან აქტიურად დაიწყეთ მუშაობა, რათა იმ კანონიერი ქურდების მოღვაწეობა, ქართული კანონიერი ქურდების მოღვაწეობა სწორად ავკვეთოთ და შევზღუდოთ მათი გავლენა საქართველოს კრიმინალურ სამყაროსთან და მათი საქმიანობა, კრიმინალური საქმიანობა იმ ქვეყნებში, სადაც ისინი არიან. მე მინდა თქვა, რომ თუ არ ექნება სურვილი თვითონ ხელისუფლებას, თვითონ სამართალდამცავ ორგანოების ხელმძღვანელებს, რომ გარიგებაში შევიდნენ ქურდებთან, იქამდე ქურდები ვერ შეძლებენ ვერც ციხეებში, ვერც ადმინისტრაციაში, ვერც ქვეყანაში თავისი ეგრეთ წოდებული ცხოვრების წესის დანერგვას. და დღევანდელი მდგომარეობით ქართულ ციხეებში აბსოლუტურად ყველა პატიმარი ხებულობს ერთსა და იგივე საკვებს, ხებულობს ერთსა და იგივე ტანსაცმელს. ხებულობს საყოფ ცხოვრებო პირობებისთვის აუცილებელ ნივთებს ერთნაირი მდგომარეობით, არანაირი პრივილეგიები არავის არ აქვს. ის ყოფილი თუ მოქმედი კანონიერი ქურდი, დანარჩენი ყველა პატიმარი ადმინისტრაციას იკვებება ჩვეულებრივად ერთ ქვაბში გაკეთებული ერთი და იგივე ერთნაირი ხარისხის საკვები. მათ თვითონ აქვთ ერთადერთი საშუალება, რომ თვითონ დაალაგონ თავიანთი ოთახი, თვითონ გარეცხონ თავიანთი ტანსაცმელი, ცოცხლსაც ჩვეულებრივად იყენებენ და აბსოლუტურად ყველანიც, რასაც აქამდე მხოლოდ ეგრეთ წოდებული დაბალი რანგის პატიმრებს აკეთებინებდნენ. და დღეს საქართველოში კანონიერი ქურდები არიან მხოლოდ ერთ ადგილას, ეს არის მეშვიდე იზოლატორი და ისინი პრაქტიკულად სრულად არიან იზოლირებული საზოგადოებისაგან. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ კანონიერი ქურდები საქართველოში კანონიერ ქურდებს პრაქტიკულად არავითარი გავლენა აღარ გააჩნიათ, არც ეკონომიკური, არც ფინანსური, არც პოლიტიკური და მათ შორის არც კრიმინალურ სამყაროს. კურიერ 12 საათზე მოგესალმება. სტუდიაში ნინო შულაძე მუშაობს. თბილისის აეროპორტში ძალოვანები არიან მობილიზებული ადგილზე. სპეცრაზმიც იმყოფება. თბილისში კანონიერი ქურდი ტარას ფოცხვერია ჩამოყავთ. მისი ექსტრადირება უკრაინიდან ხორციელდება. მეტსახელა ტარასა სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლები და სპეცდანიშნულების რაზმელები ტრაფთან დახვდებიან, საიდანაც მას პირდაპირ დაკითხვაზე შემდეგ კი წინასწარი დაკავების საკანში გადაიყვანენ. თვითმფრინავი, რომლითაც ტარას ფოცხვერია ჩამოყავთ თბილისის აეროპორტში, რამდენიმე წუთში უნდა დაეშვას. ტარას ფოცხვერია იგივე ტარასა კანონიერი ქურდია, ის წარმოშობით ქუთაისიდან აბოლო წლებში კი უკრაინაში ცხოვრობდა. ტარასა ეჭვმიტანილია ორთაჭალის საპყრობილეში მომხდარი ბუნტის ორგანიზებაში. შინაგან საქმე და სამინისტროს მიერ გავრცელებულ სატელეფონო საუბრებით ირკვევა, რომ მაყურებლები და კრიმინალური ავტორიტეტები სწორედ ტარას ფოცხვერიას უკავშირდებოდნენ ციხიდან. კანონიერი ქურდი კი მათ მითითებებს აძლევდა, როგორ უნდა ემოქმედათ პატიმრებს. ტარასა სიმფეროპოლში დააკავეს. ეს მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც უკრაინელ კოლეგებს მასალები შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადასცა. ტარას ფოცხვერია ყალბი პასპორტითა და სხვა სახელით და გვარი ცხოვრობდა. ვირეკავენ რა უკნათო, რა ხმობთ, რა უთხრა. ყველასო ურეკე მაგეს მოუთხან, დედის მოდელი რა რაკნან. ჩვენ ვირეკავენ, დედა მოუთხან, მაგის.
I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it. I'm not going to
საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ საბერძნეთში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის ლაშა შუშანაშვილის დაკავების ფაქტი ოფიციალურად დაადასტურა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, შუშანაშვილი საბერძნეთში 7 თანამძრახველთან ერთად დააკავეს. ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ინტერპოლის მიერ წითელი ცირკულარით იძებნებოდა. შუშანაშვილის დაკავება საქართველოს საგარეო უწყებაც გამოეხმაურა. მინისტრის მოადგილის ნინო კალანდაძის განცხადებით, შუშანაშვილი ამავდროულად არის ესპანეთის მიერ ძებნილი, შესაბამისად ექსტრადიციას მოითხოვს როგორც საქართველო, ასევე ესპანეთი. ბუნებრივია საქართველო მოითხოვს ექსტრადიციას, ეს პირი იყო საქართველოს მიერ ძებნილი, ამავდროულად იყო ესპანეთის მიერ ძებნილი პირი, შესაბამისად ექსტრადიციას მოითხოვს ორივე სახელმწიფო, როგორც საქართველო, ისე ესპანეთი. აკიანი რა? აუნაო. აუ ბიჭო? აუნაო ხნავენი. აუნაო ხნავენი შენ? ფული აკიანი უკაც ფული ხო უნდა, ხო იცი, აკიანი. ხო, იცი, ნუ ნახავ მე მამული. ვერ გევიგე რა სამო. ნახავ მე მაგ ვიცხეთი. რას ქვია ნახავ? ჩუ ნახავ და. შენ ბიჭო მომეშმინე აგერ? კიდე ლაპარაკო, ხო ხედავ ტელეფონში? სულად ლაპარაკს და სუძახი. ნახავ მეთქი გითხარი, ხო? რა გინდა ბიჭო შენ? ბიჭო შენ თან ვაფშე მინდა რა საქმე მაქეთი, რომელი ხარ ჯერ ერთი ვერ მივხვდი. ხელი რომ დამარტყი გიხარ. ხო, ხელი რომ იგივა ხო? ხელი რომ მომხდო? ჩემი დაის ფულს თხოვთ, ხო და მოგიტყნავ დედის მუტეს რო გნახავ.
საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ქალაქ ბათუმში დააკავეს ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები მინდია ჩხობაძე, მეტსახელად ტაიგოვიჩი, უჩა ბოლქვაძე და ირაკლი ანტგულაძე, რომლებიც მეწარმეებს დაშინებით მუქარითა და კულტურული გარჩევების წინ სისტემატიურად ძალავდნენ სხვადასხვა ოდენობით გულად თანხებს. დანაშაული ითვალისწინებს 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, სისხლის სამართლის საქმეს იძიებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი. დაკავებული ფართ ბრალდებული სახით გამოძალდებს თქვენ გაქვთ ადვოკატის წოდების უფლება თუმცა და კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავი შეკავების უფლება უფლება არ დაიბრალოთ დანაშაულად ყველაფერს რასაც ეთქვით შესაძლებელია გამოყენებული იქნას თქვენ წინააღმდეგ სასამართლოში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მიერ ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დაკავებულია თბილისში მოქმედი ქურდული ტრადიციების მატარებელი ორგანიზებულ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები დიმიტრი და ბადრი ჯანელიძეები, რომლებიც მოქალაქე ირაკლი ჩხაიძეს დაშინებით სიცოცხლის მოსპობის მუქარითა და ქურდული გარჩევის გზით თანხა სისტემატურად ძალავდნენ. ჯანელიძეები 10,000 ამერიკული დოლარის გამოძალვის ფაქტზე დააკავეს, რომელსაც დაკავებულები ჩხაიძეს ქურდული კანონების შეურაცხყოფის ბრალდებით ძალავდნენ. დანაშაული 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სისხლის სამართლის საქმის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იძიებს. ფაქტი ის არის, რომ ფული ვერ მიშულა. მერე ყლეგენ კიდე რა, ასე მასე როგორ მოგიყვა ბიჭო? ასე როგორ მოგიყვა და რაღაც როგორ მეუნები, ხო? ფაქტი ის არის, ვერ მიშულა. როგორ მიშულა ეს ხედა? არ და ფული ძანა მოშულა, ხო? ვაშამო ვაძე ვერიშოვე ზადარი იმას ბაღი კი არ არის გადო ვერიშოვე რა ის კი არა რასამო ხაი კონკრეტული აზრი გამაგებია ბიჭო რა უნდა ძალები და თავი მომაგრეს პოზიციაზე ხო რაღაცა ჩვენ ესაიდო დამიდეგია და ლაპა არა თქვი რა როგორ მოხდა რა აი რა დამეში მოხდა ფაქტი შეიძლება რა ვაძე ნაღდა გეუნა ეს ვაძე რეალურად ქვიო და რეალურად გეუნა თავს ვერ გამოყოფ ისეთ ამ ფული 5000 დოლარი უნდა მოგეტანა ჩვენთან. აი ხო შევთანხმდით. ვიფიქრე არ დავკარგავ ამ სა არ მიგანის. არ ჩავკეთ ბაში ყველაფერს თქო, მაგრამ იძულებს ვიტყო ინვესტორო, ბაში ჩამაგრეულია ეს ყველაფერი. შევთანხმდით, რატო არ მოიტანეთ ეს მოხდი ხოლმე შევეთ ესე თავშაგონული დადები და არამა. აი ჩვენ გაიშვა. კარგად ხო. და ვერ გიყურებ. დავშაგდი, რა ჩამდა არ გაკლია არაფერი. არაფერი არ გაკლია. ისე ვიცი, რა ჩამდა, რასაც ჩამდა, სვავ და ის მიდი ხარ. და ვერ გიყურებ როგორ აყვა. ეხა რო შეჭამო ფოთხა ვიცი, ხოლმე ჩემი დედამი. დამწარებული ვარ ისე. როგორ დედა გულისხმული იყო, ესე უბრალოდ მოხედი მიყარ. რა გამიტრაგეს, რა მაინდა-მაინც მინდა რაღაცა. შახხარ ოპილში და გაგიხრიტო სულ მეეუნები რაგინე ჩემი დედამთან ჩემი ხელი ნამოსე ზაგეთი და ხელში რაღაცა და მოგეკანა ეს დედამოცხნა ის ხო რასაც ვამბობ იმას ვაძიებ ებათო არ უნდა მოყვებოდეს მაგაზე და შენ მაგრამ უნდა გაგიფინო მაგრამ ოპო ორი გაგებდება ყოველთვის შეიძლება ორი სამი დღე არაფერს არ იცი. მაგრამ არ მინდა რომ გამოდგო პოზიციაზე. არა, შენ ძალიან მოიწონე. შენ ძალიან მოიწონე. ძულებულები იქნებით და ამოდი. ორი შეიძლება მაგალითად
Тут было засапире, пули, родные, радрос, ром, дилит мой там ту сагаму, сама сгегит хей, просто их мои интересы. Узда, атитари, то узда тер... Пули, га, ускельши. Мы геуны бешен, короче, ра. Гам иге, хвали, шуатгезе моди вар. Да мамак срули танха, конечно, макс, гам иге. Есми, да хвали, ше у вас срули, короче, срули танхас. Ситуация в твоем изгамору, давишь трапе, честь изда, курдули, шаурат, хобби там баш, эгрия. Дай штрафы. Рагин, да, мир, магит, раз видзахи. Раз видзахи, да, чем это хуар, да, мы сизме буду, а ты это си доллары смотрим. А если как дана шаулью, если как твой нармит харит, если как дана шаул, шаурат, хобби, могу, а ничего, не да, курдул, базахар, а машикам, да, штрафолью. Куда? Ваки да гамом динали гитхари. Мере раке тэгло гитхари. Оли га, аусхэмши. Мэ геуне бишэн, короче, ра. Гам иге, хвали шуатгэзэ моди вар. Да мамак срули танха, конечно, макс, гам иге. Эсми, да хвали шеуа срулев, короче, срулия танхас. Алло. Ладно, хуй. Лашас мама гардаит вала. Да могу я не бить гнахал. Ми лашас мама, шекалео мой три акторы. Ба ми смиле, ну чё ланчвас тави гане бе, лашас мама гарда. Мама гарда и чала се набузвару мой три акторы хорри бит гаму. Ты чё, лашас мама гия рамсагаму, шен гардаит вале, би шекалео, рев фирка чуб. Раз гадаву суле, би амсаг, мере фунс вин мог цемс. Ту халезен тиби я, ра? Ой, три, шехале, у актори, амсага, ну, сколько гагаци вы, бра? Мы бы джанели дзе, бы дима да бадри, ромен сац мецле бы сган малу башевич, но рамудони мецле сукан, чем ган цай уанес, манкана гире буле бы схоти атаси доллар, ромели сме укан ардам ми брунда. Чем дэкши, систем мате урат микунда чем ган танхэ, ромели сме ар ми брунде буда. Амбулу дрос мохта, швенши шека матеба, да митхрес, რომ მე ქურდულ სამყაროს და ქურდულ ჩეს მივაყენე შეურაცხყოფა და ამაში მომთხოვეს 10000 გავრცელებული ინფორმაციით მოსკოვში ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტი ბატონი ფიანი დააკავეს ამის შესახებ სასამართლოში პროკურორმა დავით ნაღიბაშვილმა განაცხადა საქალაქო სასამართლოს დღეს ფეხბურთო გიორგი დემეტრაძისთვის განაჩენი უნდა გამოეტანა თუმცა ფიანის დააკავება პროცესის გადადების მიზეზი გახდა გიორგი დემეტრაძესთან ერთად განაჩენი კიდევ სამისთვის ბატონი ფიანის დავით ფეიქრიშვილისა და დავით გაგნიძისთვის უნდა გამოეტანათ ყველა მათგანს ბრალი ქურდული სამყაროს ევრობაში ედება. Ამასთან ბატონი ფიანის საქმეგო ცალკე გამოიყო დანარჩენი სამი ბრალდებულის განაჩენს კი სასამართლო 4 შაბათს გამოაცხადებს. ბატონი ფიანი. პრეზიდენტს არაერთხელ გაუკეთებია კომენტარი ბატონი ფიანზე. არ ვიცი, რა ვიცი, ჩემი ბრალიც არ ამ გამომაკლება ეგ ზალის. Ну, короче, რა ვიცი, სატანა უნდა მაგისტედა სულ. Там запорит, да, зря выкарит батон сейчас ули. Че есть рапуя? Чем из махлоек и са? Кузди супроси, да, с кудырла, с кузди, как это, на каус, и каури, как буды. Ну, там мире классе, я сара серьезно сахну, на каус. Ну, да, уже кафе, че уже, да. А лучше у вас все, да, да, че, макас, на иссу, и да, вот, все, вида, ну, а сам его не бью, но... А салатуа, я не видел, туше или бало, рокхаусе, а сэр, честно говоря, нас могли бы скочить. Туше или бало, на ход, джеру, а вид, сустат садарью. Я вообще не ходил, меня как в Московщи, а у Марава, сустат, а вид, сюда. Туше или бало, гейге, у Марачева. Джеру, гейго садао, там, это рога в Лигерто, ту муацер, но кажется, честно говоря, рода, абригот, абригот, да, и все. Да, всего раз это сифтиен, да, когда пусть сифтиен, а он дать, надеюсь, там, раз это сияло, свалял. Ну, вы смотрите, на вид, да, ну, это рабицы, а там и вы откуда да, тут. О, а я могу тут как это лайк, да, их не лайк. Чем цена? Ну, это сам молодец, Москва еще не открыт, если честно, это там, ну, я. А я говорю, Кио. Кио, вас, а где, базар галок, это, на рау проблема. Проблема, рау, проблема, кай, вина, рау. Скажите, когда мы там, что-то мивецы. Да,
გაიწელა, გამოიწელა ხან დაიკარგება ეს ჩეჩენი ხან რაღაცა მეთქი ტრაქტა თამაშებს იგიდან ის მირეკავს ახთება ეს ფული ყვაიღენ მაგენმა ჩეჩნებმა ფული ყვაიღენ ის არ უნდა მეთქო მაგრამ შენ უხურები ამ დიჟენი ეს მაგათი მე არ დაურეკე ჩემს ბატონს მე დამარ მე დამარეკენ ჩვენ მე თვითონ დაურეკე რაღაცა ფული მოიტანენ ეს 100000 მაგენზე მისაცემი რაც იყო ხო იწუდენ ასე რა მოგატყუეს რა ბატო მოკლესო თუ რამე ხო ბატო მოკლე ნუ რაღაცა ხო დაბრედილიავ დაურეკე ჩვენს მასო ხო და პეტი თონა უნდა დააჯერეო და უცხარიო და დაურეკე ჩვენ კაროჩო არის Алло. Мне вар. Хо, мне вар. Момисмине, дамертилут момисмине. Ода ис момисмине, исапа чуроби лапаракет, олафери დღესაღამოს დამთავრდა. Олафери დამთავრებულია, მე მანახენ ის ტროპი და ამგენ მარ დამიჯერენ, რომ ისო ფულს რომ მომცემ 100000 დოლარი ამგენზე რაცა 100000 მისაცემი, არჯერათ რომ მივცემდი. აი ტელეფონი ხო 700-ზე იქნება ჩართული. და 8 საათამდე ფული არის მისაცემი ამგეზე თუ რა გлахათაა ჩემი საქმე თუ რა გлахათ ჩემი საქმე ვინმეს გამოაგდანე ან შო მე სამალაპარაკები შო გამა შო მე ვერ გელაპარაკები ალო ასალამ ალეიკუმ Давай, мы ждём звонка. Я телефонный номер тебе дам сейчас. Там всё готово. И передадут вам на гарантии. Просто ничего нету, там всё надо. Послушай, давай, пусть он звонит. Ему давайте наш номер и пусть он звонит. Он сейчас звонит, это мой брат тоже там. У него всё на руках. Ага. Короче, давай быстрее, чтобы до 8 часов успели. Сейчас, через 5 минут вам позвонят. Хорошо, давай, давай, ждем. Быстрее давай. Давай. Нормально? А, да, отлично все. Лишь бы с вашей стороны все было хорошо. А что ты говоришь, про пятерку все будет? Давай, давай, короче, все хорошо. Это вообще разговор, не надо было вообще так начинать. Все, на пятерку, позвоню сейчас. Езжайте на Воробьёвы горы, мы вас там ждём, давай, быстрее. Подожди, сам этот человек где будет? Послушай, он будет сразу, через час он будет. Какие-то гарантии на то ли нужны? Послушай, гарантии в банке бывают, какие гарантии? Нормальный мужской разговор вас не устраивает. Давай быстрее, делайте дело. Гарантии вам нужны ещё какие-то. Нам нужны гарантии. Послушайте, никаких знакомых. Все, что надо было вам, мы вам сделали. Ни о чем, не беспокойтесь. Человек вам все расскажет. Давай быстрее, езжайте. Конечно, можно будет. Давай, делайте дело быстрее. Давай. Алло. Тимури, послушай, это что за человек такой, блядь, ненормальный какой-то? Гарантии ему нужны. Он что, в банк обратился или куда? Какие гарантии должны быть, а? Послушай, вот
Все сделано с нашей стороны. Мозгоебка пошла какая-то. Отлично, ну давай тогда скажи этому долбоебу, чтобы он отлично все сделал. А то, блядь, уже нервничаем мы, блядь, тоже здесь. Охуеть не надо. Он как ебанашка звонит и говорит, гарантии мне нужны. Какие тебе гарантии? Конечно, послушай, оставь эти разговоры. Это что мы, ебанашки что ли? А? Это вы вот с нас связываете с какими-то долбоебами. Вчера же разговаривали, вчера. Он-то, конечно, живой. Конечно, он живой. Нахуй он нам нужен? Вы чё, блядь, мозги ебёте или это что за разговоры? Вот скажи, вот то, что нам надо, пусть нам везут за нашу работу. И нам он нахуй не нужен, мы его, блядь, сейчас же, блядь, отпускаем. И чё? Ну, разговаривал вчера, и чё, не всё нормально? Он же вам сказал, что всё здесь... А сегодня что-нибудь изменилось? Ничего не изменилось, мы вас ждём просто и всё. Почему он от нас гарантии какие-то требует? Как дурак, какие мы ему гарантии должны привезти? Мы что ему, этого Ватоя туда привезти должны, а? Ну а что он ебанашка, какие еще гарантии нужны? Там вам ваш брат, вам фотографии, все там принесут. Хорошо, давай. Давай быстрее, быстрее, без мозгоебства, давай. Машина, один что-то дай, давай. Ничего нет у меня с собой. Это что такое? Что вот, чтобы просили, принеси. Что там находит? Деньги. Сколько? Смотри, сказали 100 вообще-то. Сколько? 100 сказали. А ну? Я не знаю, это ваш телефон. Открой! Давай, открываю. Не шевелись. Все, давай сама. Кто тебя отправил сюда? Кто тебе позвонил? Говори. Друг позвонил. Кто? Как зовут друга? Ему зовут Тимур. Где работает? Куд. Давай, называется. Иди сюда, иди. Куд так. Называется. Давай, иди сюда. Начальник иди. Куда? Иди сюда, быстро. Все нормально, делай, иди на. Таурубина, не знаю, а до незуиться и машины, а где-то машины, где-то было в чайере, а газа, ах, магдани пули, еще мы там гадали ходос. Ай, сеньяз, Нормально так, вот лабери, я смотрю, зачал там, он телефон, просто мегмак, телефон, да сюда замывал, теорит, когда нормально, хавар, Москов, шварда, вот лабери, каргата, я смотрю, да. Ура, сам еще любак, садавар, каргата, вот лабери, все. Москов, шивар, вот лабери, каргата, кесвиз. Кеспис, каргата, вот лабери, нормально, ура, тавар, ахада, ардам, итог, все, метитон, има сюда, да, гирека, на элис, да, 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 урека, ахада, алинес, да, урека, да, кай, я могу испину, гамане, бера, тавира.
შინაგან საქმეთა სამინისტრო რამდენიმე ფარულ ჩანაწერს აქვეყნებს. უცხების განცხადებით ირკვევა, რომ ჩატრებული ღონისძიებებიდან გამოვლინდა ქართველი კანონიერი ქურდების შართულობის დეტალები ქართულ პოლიტიკაში და კრიმინალების კავშირებით ცალკეულ პოლიტიკოსებთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებულ იქნა რამდენიმე ღონისძიება, რომლის შედეგად გამოვლენილია ქართველი კანონიერი ქურდების ჩართულობის დეტალები ქართულ პოლიტიკაში და კავშირები ცალკეულ ქართველ პოლიტიკოსებთან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააკავა კანონიერი ქურდი დათო ხიზანიშვილი, რომელიც გამოძიების ინფორმაციით მოქმედებდა ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან კანონიერი ქურდის, ლაშა შუშანაშვილის დავალებით. კრიმინალური ავტორიტეტების მიზანი კი, როგორც გამოძიებიდან ირკვევა, წარმოადგენდა შექმნილი დანაშაულებრივი ჯგუფის მეშვეობით, დაშინებით და ფიზიკური ანგარიშსწორებით ზეწოლა მოხდარიყო ამ მორჩევლებზე ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის სასარგებლოდ. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, ლაშა შუშანაშვილს საკმაოდ კარგად მოფიქრებული სქემა ჰქონდა. ვინაიდან საქართველოში ამ დროისთვის არ იმყოფებიან კანონიერი ქურდები, შუშანაშვილმა და კიდევ რამდენიმე ქურდმა თბილისში იმყოფი და მათი მოკავშირე დავით ხიზანიშვილი კანონიერ ქურდად სკაიპით მონათლეს. ამის მიზეზი კი ის იყო, რომ ხიზანიშვილის გავლენა კრიმინალურ სამყაროში კიდევ უფრო გაძლიერებულიყო. ფარულ ჩანაწერში ხიზანიშვილი ვინმე გივი ბლიაძის ესაუბრება და ნაციონალების მხარდაჭერის შემთხვევაში ფიზიკური ანგარიშსწორებით ემუქრება. ალო, აი ბიჭო, რეებს აკეთებ რა, ნაციონალები და შენ არა ნაციონალი. აა, რა ეგ რაშაშია, დავით. აბა რატო ახსენე ეს სიტყვა? აა, როდის ახსენე, კაცო? აგერ მე დაანზორავთ ერთად, კაცო, რა ნაციონალები, როდის ახსენე, რა ახსენე? დამახიეთ თქვენ ნაციონალები ერთად. არა, ხინა შეტასწორე, ესეთი თუ რამე ნაციონალები ნაციონალები. რა მაიმუნო, შენ, ბიჭო, შენ 17 მოგდის, ბიჭო, გაიგე? გადაგიგლიჯა მაგთავს, ბიჭო. დავით, რა აკეთებ, გაიგე? როგორც ფარული ჩანაწერებიდან ირკვევა, ხიზანიშვილს უბნების მიხედვით კოორდინატორები ყავდა, რომლებიც კონკრეტულ უბნებზე ამ მშველებზე ახდენდნენ ზეწოლას იმისთვის, რომ მათ ხმები ქართული ოცნებისთვის მიეცათ. ამ სტუდიებში ჩვენ გლდანის მერვე საპყრობილიდან ვიდეო მასალას ვიღებთ. ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი და ამ ვიდეო მასალას ახლა პირდაპირ ეთერში დაუმონტაჟებლად გთავაზობთ.
შეხსენებთ, ეს არის ვიდეო მასალა, რომელსაც ჩვენ ამ წუთებში ვიღებთ. ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ჩიხლაძე, რომელსაც გამოშვების მსვლელობისას დავუკავშირდებით და დეტალურად მოგვიყვება, როგორ მოხვდნენ ჟურნალისტები ციხის ტერიტორიაზე. ადრე როგორ იყო, ადრე როგორ იყო, ყველამ ძალიან კარგად ნახედა. მე ნუ მეკითხებით, ყველაფერი არის კარგად? ყველაფერი არის კარგად? სიმშვიდეა სიცხნარე არის, ყველაფერი დაცხრარდება აქ, იქნება სიცხრარე, ყველა გპირდებით, ყველა პატიმარი, აქ არაფერი ისეთი არ მოხდება, ყველაფერი იქნება კარგად. ის დრო დამთავრდა,
დანარჩენი ეხა თქვენზე არ ჟურნალისტებზე და მთავრობაზე რას იზამთ? თუ არა და ცხოვრება ისეთი არის, ციხისგან დაზღვეული არავინ არ არის და დაუთმობთ აქ ადგილებს. ნახოთ რას იზამენ. 8 წელი ამას გავყვირივართ, მაგრამ სანამ რეალურად არ დაინახეს, ვერ გაიგეს. ჩეჩობით კარგად თავართ, მაგრამ რა ვიცი, რა მოხდება ხში არ ვიცი ჩვენ რა მოხდება. იმიტომ ბევრი არის აქ დარჩენილი ისეთები, რომ უნდა წავიდნენ და წაეთრინონ აქედან. ადრე როგორ იყავთ ჩვენ? ადრე როგორ ვიყავით? ადრე ძალიან ზეწოლის ქვეშ ვიყავით. ადრე როგორ ვიყავით? ბევრი რამე არ გააჩქეთ, ბევრი რამე არ ჩანდა კამერებში. ადრე გვაწამდნენ, პლავდნენ. რა ერის ადამიანი ვარ? შემოხედე. ეროვნება. ქართველი არ ხართ? გეკითხებით ახლა. კი. რა ერის ახლა? ქართველი ხარ ჩემი? ქართველი ვარ. აი მარტო სომხის იერზე 14 წელი მაქვს როგორ. ჯარა თმები და სომხის იერია. აი პროკურორმა ესე აი მაგის გულის ვინა მაქვს მე 14 წელი. არაფერი არ ამაქვს ჩადენილი. აბსოლუტურად არაფერი არ ამაქვს ჩადენილი. რამდენი წელია რაც ხარ? წელიწადი და ერთი თვე აქვს ივარ. აი არაფრის გულის ვინ სომხის იერის გულის ვინ ვარ მე აქ. აი ფაზაცია ოლეგა. ოლეგა. აუ ბორისი. მაგია სადის სამკვლელია მაგრამ მაგი ხალხის გამწარებელი და გაუბედურებელი. რა საკეთებდა ხოლმე? რა დავა? ყველა ნე სადისტობას და თუ რამე სადისტობა არ შეუწყვეტ ყველა. ყველა. ახლა შეიცვალავით არა? კი, ძალიან. კი, რას ლაპარაკობთ? ახლა ძალიან კაცობრივი ქცევია. სიგარეტას ვეწევით და რადიოსაც ვეწევ და ნორმალურად ლაპარაკობ. რამდენი ხანია? არვი არა. სალათა გამოართო ბიჭო. ეს ერთი 4 დღეა. მანამდე ძალიან ცუდად გვქცევოდნენ. ჩემდენ გაგვინებდნენ, რა ვიცი. ადრე როგორ ხდებოდა და როგორ ხდებოდა და ჯერჯერობით თანამ თქვენ ახლა ხართ და ისინი გარეთ ესეთი მდგომარეობა იქნება და თქვენ რო წახვალთ და ისინიც რო დაიშერებიან ჩვენ ალბათ ისევ იმ მდგომარეობაში ჩავყრიან. შეიძლება უარეშით. ორი დღეა რაც შევშილოთ. მოთხოვნა თქვენი რა? ჩამოგიყალიბებთ, აგერ მე ჩამოგიყალიბებთ რა. პირველი ყურად დავყოთ რა მოთხოვნები არის გარემო მოთხოვნები რომელიც გარესამყარო შეეხება და არის შიდა მოთხოვნები ორად რო დავყოთ პირველი გარეს რაც შეეხება ამინისტია საყოველთაო ფართომასშტაბიანი ამინისტია მეორე საქმეების გადახედო პატიმრების რომელებიც ზიან უნდა დანაშაულოთ ან დანაშაული სასჯელი აქვს მეტი მიცემული ვიდრე ეკუთნით იმათ მესამე იმ ხალხის ამ აქ ციხეში არიან ისე ვის ხალხი ვინც სადისტურა და განსაკუთრებით დიდი სისასტიკით გამოირჩეოდნენ ისევ აკნახულობენ ბიჭები რო გადია რა აქტრიალებენ ისევ და ის ხალხი მოაშორონ და არის საყოფაცხოვრებო პრობლემები რკინებზე გძინავს ფაქტიურად ალბათონ რა ლეიბები რომ მოგცენ ეგ არის ჩაი რომ მოგცენ ელემენტარულად რომ ცხელი რაღაცა დავლიოთ ვიყიდოთ რა თქმა უნდა მოგცენ რა იმას კი არ და ტელევიზორები, ტელეგაჩშულები ვართ რა გარესამყაროდან, ეს რადიოსაც ხანგვიშტიშავენ, ხანგვირთავენ, ვერ გაიგებ როდის რა. ტელევიზორები რო გქონდეს, აი. ხო, და ამ საკანშია შიმშილობა, თუ სხვა. არა, სხვებიც, სხვებმაც გამოაცხადეს, აი რო გაივლით ნახავთ, გეტყვიან, რა თვითონ გეტყვიან. აი მე 14-ე შეიხედათ ეს ხალხით შიმშილობს. ჩვენ დავით ესენი ხო ჩვენ დავიწყეთ და მოკლედ აი ეგ მოთხოვნები ჩამოვაყალიბეთ ახლა თქვენმა თუ რაღაცა სხვა ის გითხრეს იცოდეთ რომ კონტაქტი ერთმანეთთან ესე რომ შევიკრიბოთ და გადავწყვეტოთ არა გოგ და განსხვავებული თუ იქნა რა იმე მოთხოვნა არ უნდა გაუკვირდეს არავის რა როგორ ხართ რა მდგომარეობაში ხართ ახლა რა ხარ თქვენ აქ ხართ კარგად ვარ აი ეს დღეები 2-3 დღე ადრე როგორ იყავით რა ხდებოდა ადრე დელი ქალაქი კი არა დელი სოფლიო იცის როგორ ვიყავით ადრე ჯოხეთში ვიყავით ჯოჯოხეთში ვიყავი, ჯოჯოხეთში, მაგრამ ეხეთ გამოსწორდა ყველაფერი 2-3 დღე. მაგრამ იმედია ბოლომდე დადგება ხალხი ჩვენს ხარეს. თავს დაგვანებებთ, არ ვიცი რა გველის ისე. კარგად. 3 დღეა კარგადაა. აქამდე როგორც იქე ისე თქვით. და ამიტომაც აწყობთ. ხალხი გაიგოს ახლა იმის რა ხდება ეს რა გამა. რატინებს ვიცები როგორც ხოლმე დაიარე ასე და ნახე ყველა იმას როსლებთან წამოთ ყველა ფერია როგორც ხოლმე ვიცები სი
მომსახურული ქურდულ სამყაროში საქართველოში კანონიერი ქურდების პირველი წყების ამნისტია განხორციელდა. სათაურით აქვეყნებს სტატიას რუსული ინტერნეტ გამოცემა Rospress.com, რომლის მონაცემებით ციხიდან გამოშვებულ ავტორიტეტებს ქვეყნის დატოვებას შესთავაზებენ. როგორც ჩვენ საქართველოს ახალი ხელისუფლება, რომელიც ყოველი მესამე მსჯავრდებულის გაშვების დაპირებას იძლეოდა, საქმეზე გადავიდა, როგორც მოსალოდნელი იყო ციხიდან დროზე ადრე გათავისუფლებას 20-მდე კანონიერი ქურდი წიმედოვნებს. 23 იანვარს თბილისის ნომერ 7 იზოლატორიდან ამნისტიის საფუძველზე კორონირებული ავტორიტეტების პირველი პარტია 6 კანონიერი ქურდი გაუშვეს. უახლოეს მომავალში კი კიდევ 20 ავტორიტეტის გაშვება იგეგმება, წერს ინტერნეტ გამოცემა და ამნისტირებული ავტორიტეტების შესახებ საინფორმაციო სააგენტო Prime Crime-ის მონაცემებს აქვეყნებს. მისივე მონაცემებით გათავისუფლებული კანონიერი ქურდების პირველ პარტიაში ელგუჯა დიღმალაშვილი, რევი დარახველიძე, ბესო პაპიაშვილი, ვლადიმერ ძოწენიძე, გიორგი კარანაძე მეტსახელად იაკიჩა და რევას სესკურია მეტსახელად ვეფხო მოხდნენ, რომელთა სასჯელი სხვა და მიმდინარიან მომავალ წელს ეწურებოდათ. როგორც გამოცემა იუწყება, ყველა მათგანს სამი დღე მიეცა, რათა ახლობლები მოინახულონ, ახალი პასპორტები აიღონ და ქვეყანა დატოვა. მეორე შეწყალების ფარგლებში ციხის დასატოვებლად ემზადებიან პოლიკარპე ჯანელიძე, იგივე პატა, თენგიზ ხოფერია, ჭინკა, გიორგი ვიბიანი, იგივე ცალთვალა, გიგა, რევას მორჩილაძე, პიტკინე, ირაკლი ლაჟავა, იგივე ლაზარე, მამუკა კუჟინაძე, გოჩა ლომინეიშვილი, იგივე შიშკინი, რომან ხმალაძე, თეიმურაზ ჭურაძე, ალეკო, გიორგი ქართველიშვილი და ლაჟა ჯელაძე, იგივე რადიო. რუსული გამოცემის ინფორმაციით ამ ჯგუფში შემავალ პირებს, მათ შორის ლაზარეს, რომელიც სასჯელს პოლიციის მკვლელობისთვის იხდიდა პატიმრობის ვადა 1-დან 5 წლამდე შეუმცირეს. ამნისტირებულთა ბოლო პარტიაში ირიცხება კიდევ 3, ტარიელ ფოცხვერია, მერაბ ჭეიშვილი, იგივე ჟორჟო ჩიკა და გოჩა ჯინჭარაძე, იგივე ყურშა, პირველ 2-6-6 წელი მოაკლეს მესამეს 1. თებერვლის დასაწყისში კი გათავისუფლდება ბიძინა ბაკურიძე, რომჩიკ ბათუმსკი, რომელმაც ხელისუფლებასთან საპროცესო შეთანხმება გააფორმა და შეწყალებულთა სიაში აღმოჩნდა. ეს უკანასკნელი საქართველოში სულ რაღაც გასული წლის 19 სექტემბერს რუსეთიდან იქნა დეპორტირებული, სადაც სასჯელს ნარკოდანაშაულისთვის იხდიდა, წერს გამოცემა, რომლის შეფასებით გამოდის, რომ პირველი ვის წინაშეც საქართველოს ახალმა ხელისუფლებამ წინასაარჩუნა დაპირებების შესრულება იჩქარა, კანონიერი ქურდები გახდნენ. როგორც გაირკვა პარლამენტის ამჟამინდელ შემადგენლობაში, ერთდროულად რამდენიმე დეპუტატის ის, რომელიც თავის დროზე კანონიერი ქურდების ადვოკატი იყო, მათ შორისა იმ დარგობრივი კომიტეტის თავმჯდომარეც, რომელიც ამნისტიის შესახებ კანონპროექტზე მუშაობდა. მეორე მხრივ სრულიად გაუგებარია, როგორ მოიქცევიან გათავისუფლებული კანონიერი ქურდები, თუ კრიმინალურ სამყაროში დედ ჰასანის მკვლელობის შემდეგ შექმნილ დაძაბულობას გავითვალისწინებ. ექსპერტები არ გამორიცხავენ, მათ იმ ქვეყნებს მიაშურონ, სადაც კანონი კორონირებული ქურდების მიმართ უფრო ლოიალურია, მაგალითად უკრაინას და ექსპერტების გადანაწილების პროცესში ჩაერთონ. მით უფრო რომ ამნისტირებულთა უმრავლესობა ნაკლებად არის ცნობილი დედ ჰასანის მკვლელობის შემდეგ შექმნილი რეალობა კი მათ მრავალრიცხოვანი კრიმინალური კონფლიქტების პერიოდში სტატუსის ამაღლებაში დაეხმარებათ. ასეთ შემთხვევაში პირდაპირ შეგვეძლება იმის თქმა, რომ საქართველოში ამნისტია ძალიან დროულად გამოცხადდა, წერს ინტერნეტ გამოცემა.